Hava aman da. Kel rato da. Kel rato da. Kel rato da. Oyna. Kel rato da. Oyna. Oyna. Top. Maç degeli karoza. İç ramuk ve sabah iç. Bukle et. Kel rato da. Yamkas. Akşam. Kel rato da. Kişer om içi. Hasara gegeli. Kel rato da. İzi 4. Kel rato da. Oyna. Kel rato da. Yaz gaza. Maç oldu. Gaza. Okey, kandı dedi. Dur dur dur. Daha ne be, gadayı. Hayır, kamera. Hadi, hadi. Gadayı, meğer. Ne kadar? Ay, sakasınız halkı, nasıl şu bay? Sakasınız halkı. Kelli ala, sakasınız halkı, nasıl şu bay? Gadayı. Kelli ala, kamera. Ვიღეთ ცენტრალური შტაბიდან სააგიტაციო მასალა და ჩვენმა სტაბმა დაიწყო ამ მასალის გავრცელება. ერთ-ერთი ჯგუფი გავიდა სოფო ხუგუმოს მიმართულებით, სადაც ჩვენ ჯგუფს დახვდა მამასახლისი თანხლებირებთან ერთად და მამასახლისმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენს ერთ-ერთ აქტივის. ამის შემდეგ ცენტრალური შტაბიდან გავედი ჯგუფი და მამასახლისმა ჟურნალისტებს დაუმტრია კამერა და ის ძალიან აგრესიულად იყო განწყობილი ჩვენი შტაბის წევრების, ჩვენი შტაბის წევრების მიმართ. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ბრძოლა წესების გარეშე. ჩვენ ამ გამოწვევას ხელისუფლებისაგან და ნაციონალური მოძრაობისაგან ვხებულობ და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ახალქალაქის რაიონში აუცილებლად გამოიმარჯვებს ქართული ოცნება და ის გავა პირველ ადგილს.